მოგესალმებით კოლეგებო, მოგესალმებით ქალბატონ პრეზიდენტო, მოგესალმებით სტუმრებო. ჩემი შეკითხვა ასეთი არის ბატონო ირაკლი, თქვენ წერან ბრძანეთ და ეს ბოლო დღეების განმავლობაში ეს რიტორიკა ჩვენ მოვისმინეთ ქართული ოცნების ლიდერებისგან, რომ ჩვენ აგირჩიეთო პრეზიდენტიო, რომელიც არავის არ უნდოდაო, ჩაგენაცვლეთო ბილბორდებშიო, კარგი საქმე გაგკეთეთო. მე მესმის აბსოლუტურად გეთანხმებით ამ ყველაფერში, თქვენ ამ შემთხვევაში მართალ საუბრობთ, მაგრამ რატომ გააკეთეთ ეს? Anu, kitwa ეს მაინტერესებს, რა სერჩოდით ქართულ ხალხს პრეზიდენტის არჩევნების დროს. Აქ იქვა კიდეც ვიღოთ პროცენტი დაასახელა, 1% ქონდაო მაშინ პრეზიდენტის რეიტინგიო. Რატომ გააკეთეთ, რატო ჩაიდინეთ ქართული ხალხის წინაშე ეგეთი შეცდომა, რომელსაც ფაქტობრივად ძალით თავს მოახვიეთ პრეზიდენტი, რომელსაც 1% ქონდა, რომელიც თან კონსტიტუციას არ უღებს და დღეს, როგორც გავხედავთ, ვერ მოხდება პრეზიდენტის იმპიჩმენტი და ფაქტობრივად ქართველი ხალხი უნდა შეეგუოს თქვენს მიერ თავსმოხვეულ 1%-იან პრეზიდენტს, რომელიც თან კონსტიტუციას არ უღებს ფიზიკურად. Და ეს რატო გააკეთეთ, რა მოტივაცია არსებობდა ისეთი? საუბრობთ როგორც იურისტი, ალბათ მეტყვით, რომ მიზანშეწონილობის პრინციპიდან გამომდინარე ასე იყო, იმიტომ რომ ნაცელი მოდიოდნენ და ასე შემდეგ. და მაშინ ჩემი მეორე შეკითხვაც ეგ არის, რომ თუ მაშინ მიზანშეწონილობის პრინციპით მოქმედებდით, აი დღეს წავიდა ეს მიზანშეწონილობის პრინციპი, როდესაც აი ბორელი იყო ჩამოსული, როდესაც ევროინტეგრაციის პროცესში გვეუბნებიან, რომ ახლა არ იყო ამის დრო. აი შეგნებულად რო აირჩიეთ პრეზიდენტი, რომელიც ფაქტობრივად თქვენივე რიტორიკის მიხედვით თავსმოხვეული გამოდის, და ეს თუ იხსნება მიზანშეწონილობით, აი დღეს რატო დგება მომენტი იმასთან დაკავშირებით, რომ სასწრაფოდ ახლა უნდა მოყოფილიყო ეს იმპიჩმენტი? და მეორე, აი ეს უფლება მოსილებები, რომ პრეზიდენტის, რომელმაც ასეთი ის გამოიწვია და თქვათ ვერ გაირკვი, გავარკვიეთ პრეზიდენტის უფლებამოსილება რა იყო და რა არ იყო. აი თავის დროზე თქვენ როგორ ქონდა წარმოდგენილი, როცა კონსტიტუცია წერდით? თეონა აქუბარდია, ალექსანდრე ერისაშვილი. ბატონო ირაკლი, თქვენი